მიხარია რომ დღეს ქუთაისი, მთელი ქუთაისი და მთელი იმერეთი ფეხზე დგას. რამდენს ეცადნენ, რომ წინ არ დგომოდნენ ჩვენ შეკრებას. რა არქნეს, ბაღის ბავშვების გამოყენებაც კი სცადეს, მაგრამ არაფერი გამოუვიდა. ვეღარავინ შეძლებს ჩვენ შეჩერებას. ჩვენი გამარჯობა გარდაუვალია. ამან ჩვენ აჩვენებს მთელ ქვეყანას. ქვეყანა დავაყენებთ ფეხზე, ისე როგორც მთელი ქუთაისი დგას დღეს ფეხზე, ისე როგორც 27 მაისს დადგა ფეხზე მთელი თბილისი. 27 მაისს თბილისმა ამაღლა უთრა ხელისუფლებას, არა უსამართლობას, არა სიცრუეს. დღეს ქუთაისი იგივეს ამბობს. 27 მაისს სულ რამდენიმე დღის წინ ყუთიერი დუმილით დავიწყეთ ჩვენი შეხვედრა თბილისელებთან. დღესაც ქუთაისშიც სამძიმრის სიტყვებით გვიწევთ. განუზომელია ქუთაისის ამ დღის